გამარჯობათ ხალხო, დაუბრუნდით skin club-ის მორიგი ვიდეოთი და დღეს იმედი მაქვს რომ ისე ვარ წავაგებთ. ბიჭებთან ერთად ვარ, ვართ ვედრო ლარა დიმენა, იმდენი ვართ. თქვენ სახელი თქვით და აქ ვართ. მაგ სახელით. კაი, რითი დაივიწყოთ? სკპროთი დაივიწყოთ? რა გევასებაო მითხრენ და სკპრო მევასებო მეთქი მეუთხარი. ჩემი პრომოლინკი ახსერაში იქნება 10% დაგემატება დეპოზიტზე, ვისაც გაგისტორდებათ, გადადით, გამოიყენეთ. ვინც თამაშობთ, ვინც არ თამაშობთ, ხოლმე შემოთ ვიდეოებით იკაიფეთ. ეს გარტოფის წესია, ერთად უკეთესია. 4%-ს გაიჭდა, ბრატ, ეს ხო სკპრო, ის 4%-ა. ეს არ ვიცი რა არის, ანივერსარი. არა, ანივერსარი არ ვიცი რაია. გეხვეწები რამე დაგვიგდე რა. შემაშფოთებელი. ძალიან გთხოვ. ოპ ვაიმე, რა კარგი იყო. კაი, არა უშავს, $10 წაგებაში წავედით, მოდი აბა ეს გავხსნათ. რამე გააწრე რა. კაი, ბიჭო რა. არა უშავს. მიჩვეული ვარ ამ ბოლო დროს, რომ არაფერს არ აგდებს. ეს მოვიგებ. გული მიგრძნობს. რატო არ ვიცი? გადადი, კარგი ხარ, მაინც არ აუშავს. ანუ $8 მოგებაში წავედით, მაგრამ არ აუშავს. მაინც კაია. მოგება მიყვარს მე. თავ ერთია გაისროლე რა. გვერდზე მედუზა მედროზია იყო. კაი. ეხლა შევალთ ბეთლში. create battle ეცან ორს ბეთლი რა ბეთლი არის აი ვაფშე სხვა level აა დავიწყოთ ესე იგი 3 ცალი სკპრო აა 1 ცალი ეს 1 ცალი ეს 1 ცალი ეს და 1 ცალი ეს ესე იგი ამას დამატებული 1 ეს და ამას დამატებული თქვა სად არის და ბევრია ძა რა გიტყვა რა? მე ალბათ ბალანს. ვიცი? ოპა. ეგა. დავაი, ეხლა უნდა მოვიგოთ. ჩვენი მიზანია რომ ეხლა მოვიგოთ. თქოვთ, ხალხნო და ჯამაათ რა. ვიცი რომ მოვიგებთ. აი გული მიგრძნობს რა. ვიცი რომ დღეს დიდი ფული უნდა მოვიგოთ. დიდი მაყუთი უნდა მოვიგოთ. აა კიდე კაი ის არ დავიგდოთ, ორი მოვიგებდი დიდ მაყოს. აი, რაებს კადრულობ დედას $40-იანში, 50-40 ცენტია. ნები! პოლსკენარი მნიშვნელოვანია. ო, არა, არა. ხო, ხო. პარამ ეხლა. ვაიმე! მიდი, ხო რა. გეხვეწები რამე. ოპ. მოუგეთ მე მგონი ძალიან ძალიან ცოტათი. ვერა რა მოუგებ ერთ $100 გაგას ალბათ. $100 გამოს თულა არზე? ო არა. კაი წავაგეთ. ვერც მოიღეთ. წავაგეთ ხალხო. ესე იგი აპგრეიდი ძალიან იმათ უნდა მიყვე ხა რა. ძალიან ლაითად $48 გადავცვალოთ 125-ში. დავაი. კაია. წესით? არა ბიჭო, აი ხوارღადავ. ეს როცა უნდა სტრაფად ჩერდება, როცა უნდა ნელა ბიჭო. ხა მაგრა გამიტყდა უკვე. საერთოდ გვინეს თარსი რას. აი ხა დააქტ. ავით ვარ გაჩერდა. კონი კი კი. ვაიმე რა გადავრჩით. აკრა. ვაიმე რაღა ცოტა გავუშვი მე მგონი. ის ხან რა მნიშვნელობა? აი, დაჟე ესე შეგიძლია უკვე? კი. ხო რა. ხო, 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 აღარ გადახვიდე. შენ გინაცვალე იგარე ბიჭო. ეგა გაჩერდა შეჭი. კაი, ეს გადავრთოთ ახლა და ეს გადავცვალოთ $180. აი სიყოს.
ეხა გააფუჭებინე რამეზე. არა, არა, გააფუჭება არ გვაწოს ველიქით ბალასაზორთ. აი გააფუჭა. გააფუჭა. აი ხალხი აღარ გააფუჭებს. ბიჭო, მოგას მიკროფონს შემოშოვით. ხერხავს ვერა. შკურკა. 150-შიც შეიძლება ამის გაშვება სხვათა შორის. რისკავი ვარიანტია ეგოთ. მიდი რა. უკრი უნდა დავაგროვო. არა, შენი დედა ვატირე. ხო. ხანდახან რამალე ჩერდება მართლა. მაგას გეუბნები, ბიჭო, დედას გეფიცები ხანდახან. ისდანა, ისდანა და ეგ უეჭველი პლუსია. 650 რაღაც ეგრე გამო. დავაი. ეს უეჭველი. აუ, ძალიან გვინდა ეს. ხო რა. ძმობას გაფიცებ, უცბად შემოგთავაზებთ რაღაცას. გაუშვათ ეს $660 აპგრეიდზე, იმაზე ბეთლზე. იქნებ რამე გააგდოს, წეღანა წავაგეთ. თან ბიჭო, რატო ვამბობ იცი? ანუ მოგებული არ მაქვს. ძალიან დიდი ხანია ბეთლი. სულ ცუდ პალასაზე ვარ. ხო, ხო, ხო. არა გას, დავაი. ესე იგი, ჩავაგდოთ რამე ყველა უცხო кейს ჩავაგდოთ. გვირიანა, მომიცინე, ეგ იაფიანს თავიდან აზრი არა აქვს. კი, კი, როგორ არა? აგდებს ხოლმე იაფიანს გაგა. როგორ არა აკას? კაი, ესეც ჩავაგდოთ. აი 199-იან ჩააგდე რა. მაგას ბოლოს ჩავაგდებ, მაშინ ძალიან ძველი ხარ. აა, მოიცადე. უცხოებს ვაგდებ სულ. რო ერთი და იგივე кейსები არ გავხსნა რა. აი, this is majority არ თუ გახსენ. ყურავთ, ანუ ხოცე ვართ. დავაი. გეხკვეწები, ეხა აღარ გაგწირო, რა მიდი რა. აი მეც რა იყო, ხალხო $21-იანში. აი. ეხა იწება ყველაფერი. ვაიმე! იმასთან ვაიმე. ხო. აუ, აუ, პურა და გდო 51 იყო თუ მოგეშენდა. აა. ეს ჩვენი რა. ეს кайა? აჰა, ყველაზე ცუდი და გდო. ჩვენ ხავს. აი, ბიჭო, ხატაო. ხო, გაისრო მე რა. ჩვენთან ნახე რა დააგდო. იგივე იყო. ხო, ბიჭო, აი, ძვირიანი ამაში გეხვეწები. ხო. დანა, დანა. აი, ბიჭო, ვარ მიღადავები რა, უბედურება ეს. ანუ წაგებაზე უნდა დაგიყენები. დედას გეფიცებ. ანუ აი, პლუსი წავიდა. მე ბექა წავა, ბექა მოიგებს მანდ. მაშინ გაყოფა. ავედი ხალხ, შემდეგ ვიდეომდე, ამ ბოლო დროს არ გვიმართლებს ზალზედ. ჩემი პრომოლი კი ახსარაში იქნება, ვისაც გამოგადგება შეგიძლიათ გამოიყენოთ. კარგი.